ბრძოლას არ შევწყვეთ. აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბრის ბოლომდე ბრძოლას არ შევწყვეთ. აი, ნოემბრიდან უკვე დაიწყება კაი ცხოვრება, იმედი მაქვს. ყველაფერი კარგად იქნება და ყველას გვეშველება, იმედი მაქვს. და იმედობად გამოვიგვიძოთ და ერთად ვიყოთ. ყველას ავთხოვ, ყველა მშობელს ავთხოვ. ხოცავენ ხალხო, დავდგეთ ერთად. აქციებს აპირებთ ბატონ ჯუმბე. გადავრჩეთ, შვილები გადავარჩინოთ, შვილები გადავარჩინოთ. აქციების გაგრძელებას ფიქრობთ? აუცილებლი, აუცილებლი. თან ფართო მასშტაბში, აუცილებლი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის.